ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის საგარეო საქმეთა კომიტეტის მიერ საქართველოსთან დაკავშირებით მეგობარი აქტის მიღება დილიდან შეფასებების თემაა ქართულ პოლიტიკურ სპექტში. კანონპროექტი, რომელსაც ორპარტიული მხარდაჭერა აქვს, ითვალისწინებს სანქციებისა და სამგზავრო შეზღუდვების დაწესებას იმ პირებისთვის, რომლებიც ძირს უთხრიან დემოკრატიას საქართველოში. უმრავლესობის წევრების აზრით, დოკუმენტის შინაარსი მეგობრული არ არის და ამერიკის შეერთებულ შტატებს მოუწოდებენ საქართველოს განვლილი გზა და გატარებული რეფორმები ობიექტურად შეაფასონ. თამარ ციკლაური განვრცობს თემას ახლა აღიეთერში თამარისთვის. მეგობარი ქვეყნის არამეგობრული ჟესტი. მოკლედ შეიძლება ასე გადმოვცეთ და შევაჯამოთ ის პოზიციები, რომელიც დღეს ჩვენ მოვისმინეთ საპარლამენტო უმრავლესობის არაერთი დეპუტატისგან მეგობარი აქტთან დაკავშირებით და თავად ამ დოკუმენტის შინაარსთან დაკავშირებით. როგორც მართლმადიდებლები ამბობენ, განსაკუთრებით უსამართლოა მსგავსი ტიპის დოკუმენტებზე მსჯელობა სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის მხრიდან, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ თავის მხრივ საქართველო პირნათლად ასრულებს ყველა იმ ვალდებულებას თუ ყველა იმ პრინციპს, რომელიც არსებობს ორი ქვეყნის ურთიერთობებში, სტრატეგიულ ურთიერთობებში და ასევე ამბობენ იმასაც, რომ მაშინ როდესაც ამ დოკუმენტში უსამართლოა ის, რომ როდესაც ამ დოკუმენტში ერთის მხრივ საუბარია იგივე მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმების გამარტივების საკითხთან დაკავშირებით თუ სავაჭრო ურთიერთობების მხრივ ურთიერთობის კიდევ უფრო გაუმჯობესებაზე, მეორეს მხრივ კი საუბარია კონკრეტული პირების სანქცირებასთან დაკავშირებით და კონკრეტული დათქმებზე არის ამ დოკუმენტში საუბარი. შესაბამისად, მართველი გუნდი თვლის და მიიჩნევს, რომ ეს არის არასწორი პოზიციები, უსამართლო დამოკიდებულებაა ქვეყნის მიმართ და მით უმეტეს იმ ფონზე და იმის გამო, რომ საპარლამენტო უმრავლესობამ, პარლამენტარებმა მიიღეს კანონი უცხოური ძალების გამჭვირვალობის შესახებ, მაშინ როდესაც ამავე შინაარსის კანონს არაერთი ქვეყანა იღებს და აქვს უკვე მიღებული. რაც შეეხება უკვე ოპოზიციას, შეიძლება ითქვას, რომ ოპოზიციის პოზიციები არის სრულად განსხვავებული მართველი გუნდის პოზიციებისგან. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ეს არის ლოგიკური გაგრძელება ხელისუფლების საგარეო კურსისა და პოლიტიკისა და შეიძლება ითქვას, რომ მსგავსი ტიპის განცხადებებს დასავლელი ლიდერების მხრიდან თუ იგივე მეგობრობის აქტის შინაარს ოპოზიცია იღებს ერთგვარ სიგნალად იმის თაობაზე, რომ მათი თქმით დასავლეთი აძლევს სიგნალს ქართველ ამომრჩეველს თუ რა გადაწყვეტილებაა და როგორ უნდა შეიცვალოს ზოგადად პოლიტიკური სივრცე არჩევნების შემდეგ. ამერიკას უნდა მეგობრობა ქართველ ხალხთან, მაგრამ არ უნდა მეგობრობა ქოცებთან და ნაცებთან. როგორც ჭეშმარიტ საქართველოს მეგობარ შეეფერება ის პოზიცია აქვს. ეს არ მოწონს ჩვენს მართველ პარტიას, როგორც ნაცებიც არ შეიძლება იყვნენ ამაზე ბედნიერები. მაგრამ ჩვენ თუ გვინდა მართლა რომ ამ სამყაროში ნორმალურად ვიცხოვროთ, ნორმალური ადგილი გვეჭიროს, ამერიკასთან მტრობა არ შეიძლება, ეს ელემენტარული ჭეშმარიტება უნდა გვესმოდეს. და ქართულ აღმოცენებამ ეს ნაბიჯი თვითონ გადადგა. და შესაბამისად ამერიკელებს ვერავინ ვერ დაავალებს ოცნება უყარდეს. მას რაც შეიძლება ჩვენ დავავალოთ, არის ქართული ხალხის მხარდაჭერა და გვერდში დგომა და ამ პოზიციითაც, ამ კაცრი პოზიციითაც ისინი ჩვენს გვერდში დგანან და ყველაფერს აკეთებენ, რომ საქმე საქციებამდე არ მივიდეს, რაც ნამდვილად დააზარალებს ქართული ხალხის ინტერესებს. მეგობარი აქტის მთელი არსი უბრალოდ არის ის, რომ და ეს არერთხელ დადასტურებულ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ ბაიდენის და მაკრონთან ერთად გაკეთებულ განცხადებაც ამ არსის იყო, რომ ჩვენი პარტნიორები ყოფენ ხელისუფლებას და ყოფენ ქართულ ხალხს. ჩვენს პარტნიორებს ძალიან კარგად ესმით, რომ ქართული ხალხის ნება ევროინტეგრაციაზე და ნატოში ალიანსი არის უყები და ამის გამო ჩვენ ისინი ვიდგან გვერდში და მხარს გვიჭერენ და გვეხმარებიან. რაც შეეხება პერსონალურ პასუხისმგებლობებს, აი ამ ადამიანების აუცილებლად როგორც დაიწყო, ესე გაგრძელდება. კონგრესში მეგობარი აქტის მიღებით ძალიან კაფიოდ გამოიკვეთა რა რეალობას წინაშე ვდგავართ ჩვენ. თავში მიჭირავს ეს მეგობარი აქტი და ამას აქვს ორი მნიშვნელოვანი განზომილება. თუ ჩვენ 26 ოქტომბერს ვშლით ხელისუფლებას და ვაგრძელებთ დასავლური ინტეგრაციის გზას, ჩვენ ძალიან დიდი პერსპექტივა გვაქვს. უვიზო მიმოსვლა ამერიკასთან, თავისუფალი ვაჭრობა, ამერიკული ინვესტიციები, თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება, იგივე ევროკავშირთან და სხვა მიმართულებით. მაგრამ თუ ეს ავტორიტარული რეჟიმი რჩება ქვეყანაში, მაშინ საქართველო ექცევა იზოლაციაში, გვემუქრება ეკონომიკური კოლაფსი. მე მეგობარი აქტი მესმის უვიზო მიმოსვლაში. მეგობარი აქტი მესმის ჩვენი მოქალაქეებისთვის პირდაპირი ფრენების უზრუნველყოფაში. მეგობარი აქტი მესმის ჯარის მხარდაჭერაში და დაფინანსებაში. სხვა ტიპის მეგობარი აქტი ჩემთვის ცნობილი არ არის. ქართველი ხალხი ვართ ჩვენ ყველა.
ქართველი ხალხის დიფერენცირება არის წარმოუდგენელი რამ. ქართველი ხალხია ყველა, ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობს და ამ ქვეყნის შვილია. დიფერენცირებას ვინც ახდენს, ამას მეგობარი აქტი ვერ დაერქვება. არ ეფუძნება ის სწორ შეფასებას ვითარებისა და ამ თვით რა თქმა უნდა უსამართლოა საქართველოს მიმართ. ჩვენი წუხილები, ჩვენი ამერიკელი მეგობრებისთვის ცნობილი არის და ეს ჩვენ სხვადასხვა ფორმატში გვაქვს უკვე ნათქვამი გაჟღერებული, თუ რა წუხილები აქვს ქართულ საზოგადოებას ამ ურთიერთობებთან დაკავშირებით. ამიტომ ჩვენ ვართ მოლოდინის რეჟიმში, რომ ჩვენმა ამერიკელმა მეგობრებმა ამ წუხილებს სათანადოდ უპასუხონ. ჩვენ მათ შორის როცა ვსაუბრობ ჩვენ გარკვეული აქტების მიღებაზე კონგრესში თუ სენატში, რასაც კიდევ ერთხელ ყოფილა მცდარი გადაწყვეტილებები ამერიკის შეერთებული შტატებისა საქართველოსთან მიმართებით, მე წეღან ახსენე კიდევაც აგვისტოს ომიდან 6 თვეც არ იყო გასული, ოდესაც ამერიკის შეერთებული შტატებმა გადატვირთვის პოლიტიკა გამოაცხადა ჩვენი ქვეყნის ოკუპანტ რუსეთთან, არ დაწესებულა არც ერთი სანქცია. აგვისტოს ომიდან 2 წელი წარ იყო გასული, ოდესაც წითელ მოედანზე ამერიკელი ჯარისკაცები მონაწილეობას იღებდნენ აღლუმში რუსეთის პრეზიდენტის თანდასწრებით. და რა თქმა უნდა, დღეს ბევრი აცნობიერებს, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, ეს იყო მაშინ მცდარი გადაწყვეტილება. ამიტომ შეცდომები საქართველოსთან მიმართებით ამერიკის შეერთებული შტატებისგან ყოფილა და ფიქრობ რომ ის რომ და ჩვენ ამიტომ მოლოდინი გვაქვს იმის, რომ ამ შემთხვევაში ეს შეცდომები თავიდან იქნება აცილებული. ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის საგარეო კომიტეტმა საქართველოსთან დაკავშირებით მეგობარი აქტი ბუში 41 კონგრესმენის მხარდაჭერით მიიღო, ხოლო 6-მა კონგრესმენმა ამ აქტს მხარი არ დაუჭირა. გმადლობთ, თამარ წიკლაური საუბრობდა პირდაპირ ეთერში.